როგორ მივიღე თემუდან 158 ლარიანი ტაფის ნაკრები 999 ლარად? პირველ რიგში უნდა გადახვიდე თემუზე და ჩაწერო აი ეს კოდი, ან ლინკზე, რომელიც მითითებული იქნება კომენტარში. შემდეგ გამოგიჩნდება ეს ფლეშ აქცია, მაგრამ დასაწყისში მოგიწევს 70 100 ლარის დახარჯვა, ეგ იცოდე. ასევე მოვამზადოთ სენდვიჩი და გაჩვენებთ ზუსტად როგორი ტაფებია. მივიღე ესეთ მყარ შეფუთვაში, თვითონ ხუთი ცალი ტაფა იყო და ერთი ცალი ესეთი ნიჩაბი. აქვს ასევე ორი ცალი ხელმოსაკიდი, რომელიც ძვრება და კომფორტულია. თვითონ ტაფას კი შეწვის დროს გაჩვენებთ როგორია. ჩვენი სენდვიჩისთვის დავჭრათ ხახვი და ბოსტნეული, გამოვიყენე პომიდორი. ასევე შეგიძლიათ დაამატოთ კორეული სტაფილოც და პეკინური სალათიც. ჩვენი ქათმის ფილე დავამუშავე და მოვაყარე შავი პილპილი, შევწვი ჩვენ ტაფაზე. პირველი შთაბეჭდილება რაც დამრჩა არის ძალიან კომფორტული გამოსაყენებელი. ხო, ასევე მოყვება ორი თავსახური მეგობრებო. ესე მარტივად მოკიდებთ ხელს და გადადგამთ სადაც გინდათ. მოვამზადე ასევე მარტივი სოუსი, უბრალოდ მდოგვს დავამატე თაფლი, ეს არის სტანდარტული, მაგრამ გემრიელი სოუსი. დავიწყე სენდვიჩის აწყობა, ჯერ პური გამოვიყენე, შემდეგ ჩვენი სოუსი და სალათის ფურცელი, შემდეგ შემწვარი ქათმის ფილე და პომიდორი, ასევე მდნარი ყველი, თუ არ გაქვთ არ დაამატოთ, ხახვიც, კორეული სტაფილო და ეგ არის მეგობრებო უგემრიელესია, უნდა გასინჯოთ აუცილებლად. ლინკზე გადახვალთ, როგორც მითითებულია ვიდეოში და დაიმახსოვრეთ, ეს 93%-იანი აქცია მხოლოდ ახალ მომხმარებლებზეა.